დღევანდელი მთავარი გზავნილი იქნება და მთავარი მესიჯი იქნება ცხადია თავისუფლება მიხეილ სააკაშვილს, თავისუფლება ქვეყნის მესამე პრეზიდენტს და თავისუფლება ადამიანს, რომელმაც შექმნა სახელმწიფო და ის არის ტყვე იმ ხელისუფლების, რომელმაც ფაქტურად სახელმწიფო ყველა ინსტიტუტი გაანადგურა. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიკრიბებით 10,000-ობით ადამიანი იმისათვის, რომ მოვითხოვოთ მისი თავისუფლება და მოვითხოვოთ პირველ რიგში ქვეყნის თავისუფლება, იმიტომ რომ პირდაპირ პროპორციულია მიხეილ სააკაშვილის თავისუფლება ქვეყნის თავისუფლებასთან. აიცა მე მინდა დავიჯერო რომ ხელისუფლება ახლა მაინც ეცდება რომ გარკვეულ კომპრომისზე წავიდეს. კომპრომისი ბჭყალებში ცხადია, ამას კომპრომისი არ ქვია, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის ტყვე და ამაზე ყველა ერთად თანხმდებით, მაგრამ აუცილებლად უნდა გონივრულად იმოქმედან და არ უნდა დაასრულონ ეს პოლიტიკური კრიზისი, ეს პოლარიზაცია, რაც დღეს ქვეყანაში ხდება. უნდა გაანთავისუფლონ რუსეთის ტყვე მიხეილ სააკაშვილი და უნდა დაიწყოს ქვეყნის მშენებლობა.